ხო. ესეთი უაზრო იდეა დაგვებადა დღეს, რომ ჩვენ უნდა წავსულიყავით გუდაურში. მაგრამ ცეპები გაგვიჭა. ხო, ცეპები გაგვიჭა, აი ჩვენი ცეპები. მხიარული ფერის ცეპები. პაკრიშკა გვაქვს ძალიან მაგარი პროსტო. ო, პაკრიშკა გვაქვს ვაფშე. რა ხე პროტექტორი აქვს ახალი 90%-იანი სამსახურის ახალი ნატარებიას, მეტი არა. ხო. თოვლიც ვინახავთ არკებში თბილისში ჩამოსატანად. ან ბეთანიაში დაუყრით ბიჭებს და მერე ისრიალებენ. სამაშველო ექსპედიცია ვერ განვახორციელდა. ხალხის დასახმარებლად მეტი ჯიპი იყო გაჭედილი. ბებიასთან მიგვქონდა წამალი. ეგრე გამოგვიშვა პატრულმა სხვათა შორის. პირველი პოსტი ეგრე გამოვიარეთ. ეხლა მივემგზავრებით მეორე პოსტისკენ. იქ უნდა მოვიტყუოთ, რომ ვითომ სადღაცას ჯანდაბა ექსპედიციაში მივდივართ. მოკლედ თოვს. ხო, რავი, ჯერჯერობით გვამცნობეს, რომ მხოლოდ 6 ზვავია ჩამოწოლილი. სულ რაღაცა გადატკეტილია გზები, მაგრამ ჩვენ ხო, ჩვენ არ ვნებდებით და ვაგრძელებთ გზას ჩვენი პაკრიშკებით. სპეციალურად ამ ექსპედიციისთვის მომზადებული მანქანით. ხო, რაც მთავარია, ზვავსაწინააღმდეგო დუგები გვაქვს. შუშის დაორთქლის საწინააღმდეგო ბლომად ქაღალდი გვაქვს. ფეჩი არა გვაქვს. აგერ საერთოდ. ვაფშე არაფერი არა გვაქვს. არაფერი არ გვაქვს, ცივა. ეხლა სიგარეტს ვოწევთ და წავალთ.